რათვის ვინც ფიქრობს, რომ არაფერი გამომივიდა და დაუნებდი, ცდებით. უბრალოდ საკმარისი დრო არ მაქვს, რადგან ყველაფერი გამოვიდა, რომ ვიდეოები ჩამეწერა. თუმცა რადგან ახლა უკვე იწყება აქტიური კამპანია იმის, თუ რასაც გავაკეთებთ ჩვენ MVP-ზე აფენში, რეალურად ისე უნდა გადმოვერთო ვიდეოებში. მოკლედ გეტყვით რა მოხდა მთელ ამ პროცესში. ყველაფერი ისე წავიდა, როგორც ერთად დავგეგმეთ, თუ ვინმე მიყურებდა, რაც ძალიან მეეჭვება. თუმცა დროებითი ციფრია, როგორც ყველაფერი სხვა. ყველაფერი ისე წავიდა, როგორც დავგეგმეთ. პირველ რიგში რაც ყველაზე დიდი მოვლენა არის ალბათ. გუნდი აღვადგინეთ. მეორე მოდის რომ მაკდონალდსიდან გამოვედი, მესამე მოდის რომ ამასობაში საცხოვრებელი ადგილი შევიცვალე. მეოთხე მოდის რომ ყოველ კვირას სოფელში ჩავდივარ და ესე ვახერხებ რომ გუნდთან კომუნიკაცია მქონდეს. და ყველაზე რაც თავარია რომ განუსვლადია და რეალურია. პროგრესი რაც გვაქვს, საიტი ავაწყოთ, სისტემები შევქმნით, წინასწარი ხედვები გვაქვს როგორ უნდა განვითარდეს ეს კომპანია, რა სამომავლო ციფრებთან აქვს საქმე და კონკრეტული გეგმა გვაქვს ამ გზამდე როგორ უნდა მივიდეთ. ანუ ყველაფერი ეს გუნდში უკვე დამუშავებულია. ეხლა მხოლოდ რაზეც კონცენტრირდებით გუნდი არის MVP. ანუ ის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი ის ერთი კვირა იქნება თუ ერთი თვე მაგაზინებს ვსჯელობთ როგორ აჯობებს. რომელთაც დავანახეთ ინვესტორებს რომ ჩვენი პროექტი რეალურად მუშაობს და რომ ჩვენი გუნდი რაღაცის გამკეთებელია ხო თავისთავად. ამიტომ არასდროს არ წავსულარ, არაფერი სულდათ არ წასულა მით უმეტეს, იმიტომ რომ YouTube-ზე თითქოს ისე ჩანს, რადგან ვიდეოები აღარ ამიტვირთია რომ პროექტი ჩავარდა, არა. თუ ის ერთი კაცი რომელიც თავს მადევნებდა და ფიქრობდა გამოვივა თუ არაო და ფიქრობდა უკვე რომ არ გამოვიდაო, ცდები მეგობარო და შენ შეგიძლია იგივე გააკეთო. დავიწყე, დავგეგმე ყველაფერს მიკრონაბიჯებით მივყევი, რაც საჭირო იყო. აბსოლუტურად ყველაფერი გავაკეთე და ცხოვრებაში ავიღე რისკი რომ გამოვედი სამსახურიდან. კი, საცხოვრებელი შევიცვალე. სამსახურიდან გამოვედი უფრო დავში, მაგრამ საცხოვრებელი შევიცვალე და უფრო ძვირიან ფინანსში გადავედი. იმიტომ კი არა, რომ რამე ალტერნატიული გამოსავალი მაქვს. არამედ იმიტომ რომ საბოლოოდ გადავწყვიტე რომ ჩემი თავის მჯერა. და უკვე მზადა ვარ რომ ავიღო თავზე რისკები და პასუხისმგებლობა. ასე რომ რა აპდეიტებიც იქნება კიდე პროცესში. მაგაზინს მოგაწვდით, დარწმუნებული ვარ უკვე ეს ვიდეოები პოპულარული გახდება 2-3 წლის მერე. ჩვენი კომპანიაც საკმაოდ ცნობილი იქნება და თავისი ადგილი ექნება ბაზარზე. და მეტი არაფერია, ალბათ უმოკლეს დროში არ დაიდება ვიდეო, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი სამუშაოა, MVP-ზე ალბათ უკვე ჩემ გუნდთან ერთად რაღაცა ვიდეო შემოგთავაზებთ, მაგრამ ისეთი პროცესში მეტი გადასაღები დრო არ მაქვს ფიზიკურად, როგორც თავიდან დავიწყოთ, ხო? თუმცა ეგ იყო საფუძველი, საიდანაც ამოვედით, ფუნდამენტური ჭეშმარიტ